კომისია. Are სამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატიის ინსტიტუტი მაცნეს მიერ მომზადებულ სიუჟეტს ეხმაურება და ბათუმის საკრებულოს იურისტის მიერ გაკეთებულ განცხადებას აპროტესტებს. Იურისტი გენოგელაძე თვლის, რომ ბათუმის საკრებულოს საკუთრების უფლების აღიარების კომისია საკითხს გულგრილად მოეკიდა და უკანონო გადაწყვეტილება მიიღო. Სოციალურად დაუცველ ოჯახს არ დაუკანონეს მიწა, რომელსაც 45 წელია ამუშავებს. დემოკრატიის ინსტიტუტი ეჭვობს, რომ სახელმწიფო ასეთ რთულ მდგომარეობაში მყოფ ოჯახთან დავას სასამართლოში მხოლოდ იმის გამო ირჩევს, რომ ახალი გულვარის ტერიტორიაზე მდებარე მიწის ნაკვეთის სანაცვლოდ მას კომპენსაცია არ გადაუხადოს. Პროტესტი გამოიწვია იმ რომ ჩვენი აზრით და ჩემი პირადი აზრია ესეც რომ საკრებულო მისე უთხრა უარი ამ ოქალაქებს და მოჯახს რომ ალბათ არ უნახავთ ადგილზე. ერთადერთი არგუმენტი რის გამოც უბრალოდ არგუმენტი კი არა უაზრო პოზიცია ქვია. Ამ ოჯახს ეუბნებიან უარს არის ის რომ ბულვარის მომიჯნავე მდებარეობს ოჯახი და როგორ ჩანს მათ კომპენსაციის მისცემა არ უნდათ. Და ეს ფაქტი საკრებულოს დამოკიდებულება არის აშკარად არასწორი რომ ისინი პრაქტიკულად სოციალურ დაუცველ ოჯახთან ურთიერთობის ფორმატ სასამართლო დავას ირჩევენ. აბაშიძეების ხუთწულიანი ოჯახი შესახებ სიუჟეტი ტელეარხი 25-ის ეთერში 13 ივლისს მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში გავიდა. ოჯახი სახელმწიფო სასამართლოში იმის გამო უჩივის, რომ სარგებლობაში არსებული მიწის დაკანონებაზე ბათუმის თვითმმართველობამ უარი უთხრა. მათთან საუბარში საკრებულოს იურისტმა ამის მიზეზად ის დაასახელა, რომ მოდავე ეთერ აბაშიძის მიწის ნაკვეთი და სადაო მიწა ერთმანეთის მომიჯნავი არაა, რაც საკრებულოს იურისტის დავით ჯაიანის თქმით მიწის აღიარების კომისიამ ადგილზე შესწავლით დაადგინა. სიუჟეტის ნახვა ის შემდეგ ეთერ აბაშიძე ამბობს, რომ მიწის შესაძლებლად კომისია ადგილზე არ მისულა. Როგორც მოვისმინე ტელევიზიით ჩვენი სიუჟეტი, იქედან გამომდინარე, არანაირი კომისია არ მოსულა, არავის არ შეუმოწმებია ჩვენი მიწასყალი და არავის არ უთქმია, რომ ეს არ არის მომიჯნავე და არაფერი. Მე ვერ გამიგია, რომ რატო ამბობს ეს პიროვნება, რომ არ არის მომიჯნავე ჩემი მიწა. არ ვიცი რა. Комиссия არ ყოფილა ადგილზე შესასწავლად. Არავინ არ ყოფილა ჩვენთან კომისია. შესასწავლად არანაირი კომისია არ ყოფილა. მათთვის თუ ჩუმად გააკეთა ვინმე და შემოვიდა და რამე არ. Არავის არ გაუფრთხილები და ჩემთვის არ მიმართია ეს როგორ არის და რა მდგომარეობაში. საკრებულოს იურისტი დავით ჯაიანი დღეს სატელეფონო საუბარში ოფიციალური კომენტარის გაკეთებას დაუწყობდა, თუმცა კომისიის წევრებთან და ხელმძღვანელებთან შეთანხმებისთვის დრო ეთხოვა. დაპირების მიუხედავად დემოკრატიის ინსტიტუტს ბრალდებებზე საკრებულოს იურისტი პასუხს არ სცემს. სოციალურად დაუცველი აბაშიძეების ოჯახი სახელმწიფო სასამართლოში უჩივის. მათ უფლებებს დემოკრატიის ინსტიტუტი იცავს.